ესეც პირველი დღე მეოცე საუკუნისა. ვინ მოსთვლის ყოველი მსიკეთეს, რომელიც მეცხრამეტე საუკუნემ შეძინა კაცობრიობას, მაგრამ ბედნიერება ჯერ კიდევ შორს არის. დღეს ღარიბსა და მდიდარს შორის, ძლიერსა და უძლურს შორის უფრო დიდი ზღვარი არის, ვიდრე უდეს მეყოფილა. და აქ არის იგი სიმწვავე, რომლის მორჩენაც მეცხრამეტე საუკუნემ უანდერძა მომავალ საუკუნეს. ამ საუკუნის ანდერძე უაღრეს და უდიდეს საგანს სხვას ვერას აღმოაჩენს კაცობრიობა დღეის ამოსიკით. ღმერთმა ქმნას მეოცე საუკუნე ყოფილიყოს ჩვენის ქვეყნისა და ხალხისთვის სიკეთის მომდანი. გაზეთი „ივერია“, 1900 წლის 1 იანვარი. მეოცე საუკუნეს რუსეთის იმპერია რევოლუციური გამოსვლებითა და არეულობით შეხვდა. ძველის ნგრევისა და ახალი შენების სურვილით, მორალურად სუფთა საზოგადოების ჩამოყალიბების იდეით დამოხტული ხალხი მონარქიას დაუპირისპირდა. სახელმწიფოს მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, მის საფუძველზე შექმნილი რევოლუციური ვითარება და იმპერიაში შემავალი ხალხების ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობა მეფის ხელისუფლებას სერიოზულ საფრთხეს უქმნიდა. რევოლუციურად განწყობილი წრეები მიიჩნევდნენ, რომ ყველა პრობლემის სათავე ცარიზმი იყო და სოციალური და ეროვნული მოძრაობის მთავარ მიზანსაც რომანოვების სამასწლიანი მონარქიის დამხობა და საზოგადოების დემოკრატიული გარდაქმნა წარმოადგენდა. მეოცე საუკუნის დამდეგის პერიოდი რუსეთის იმპერიისათვის და ასევე საქართველოსათვის შეიძლება ერთი სიტყვით შეფასდეს: უმძიმესი. ესე იგი, აქ თავს იყრის პრობლემათა მთელი წყება და რაც მთავარია, საქართველოს და რუსეთის იმპერიის ყველა ხალხი და ქვეყანა იგულისხმება, არც ერთი სოციალური ფენა არ არის კმაყოფილი. პირიქით, ყველა სოციალური ფენა უმრავლესობა არის ზღვარზე, როგორც იტყვიან. ერთადერთი კმაყოფილია თავადაზნაურული ფენა და ის, რასაც ჩვენ მაშინაც და დღესაც უწოდებთ ბიუროკრატიას. აი, მხოლოდ და მხოლოდ ეს მცირე დასაყრდენი გააჩნია თვითმპყრობელობას და რა თქმა უნდა, ესე იგი პოლიცია, ჯარი და არმია, რომელიც ულაპარაკოთ უჭერს მხარს თვითმპყრობელობას. 1904 წელს იმპერიაში რევოლუციურმა მოძრაობამ მასიური ხასიათი მიიღო, რასაც 1905 წელს თითქმის მთელი სახელმწიფოს მასშტაბით რევოლუცია მოხვა, მათ შორის ამიერკავკასიაშიც. საქართველოში გლეხთა მასიურმა გამოსვლებმა, მუშათა გაფიცვებმა შეუქცევადი სახე მიიღო. მეფის დამხობისა და სოციალურად თანასწორუფლებიანი სახელმწიფოს აშენების ლოზუნგებით 10000-ობით ადამიანი გამოვიდა. რევოლუციური გამოსვლები ორი წელი გრძელდებოდა. რევოლუციის მარცხს სასტიკი რეპრესიები და ხელისუფლების მხრიდან შავი რეაქცია მოხვა. მიუხედავად მეამბოხეთა მიმართ ფიზიკური ანგარიშისტორებისა, ტყეებს შეფარებული წითელ რაზმელების სოციალური თანასწორობისა და ცარიზმის დასამხობად პარტიული კომიტეტის დავალებებით სასტიკად უსწორდებოდნენ არასასურველ პიროვნებებს, ძირითადად მეფის მაღალჩინოსნებსა და რეჟიმის მომხრე მემამულეებს. რუსეთის სახელმწიფოს პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური სისტემა იმდენად ძლიერი აღმოჩნდა 1905-7 წლების რევოლუციის პერიოდში, რომ ხელისუფლებისათვის მებრძოლმა სხვადასხვა ჯურის პოლიტიკურმა პარტიებმა ვერ მოახერხეს მისი ლიკვიდაცია. და სწორედ ამ პერიოდიდან იწყება ტერორიზმის მძლავრი აღმავლობა რუსეთში. ტერორიზმი, როგორც პოლიტიკური ძალაუფლების დაპყრობის საშუალება. რევოლუციის სასტიკად წევრიდა გამოდი თბილისის რუსული პატრიოტული საზოგადოება, რომელსაც ხელმძღვანელობდა კავკასიის სამხედრო ოლქის შტაბის უფროსი გენერალი გრიაზნოვი. ხელისუფლების რეაქციას პოლიტიკურმა პარტიებმა ტერორით უპასუხეს. თითქმის ყველა პარტია სწავდა შეიარაღებული რაზმები და ფარული ტერორისტული ორგანიზაციები. განსაკუთრებით ძლიერი ტერორისტული რაზმები და ტერორისტული ორგანიზაცია საქართველოში ვიმეორებ ჰქონდათ სოციალ-დემოკრატებს, ანუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის საქართველოს ორგანიზაციებს, კონკრეტულად უფრო თბილისისა და ბათუმის სოციალ-დემოკრატიულ ორგანიზაციებს. 1905-7 წლების რევოლუციის პერიოდში
მუდმივად მზად ტერორისტული აქტების განსახორციელებლად საარქივო მასალების მიხედვით დაახლოებით მზად იყო 50-55 ტერორისტი მემხედველობაში მაქვს პირველ ხარისხოვანი ტერორისტები. Ну, ტერორისტების ნაწილი გადასახლებაში იყო, ნაწილი დაიხოცა ტერორისტული აქტების განხორციელების დროს, მაგრამ 50-55 კაცი მუდმივად მზად იყო ნებისმიერ სიტუაციაში ტერორისტული აქტის განსახორციელებლად. 1906 წლის 18 იანვარს სოციალ-დემოკრატიული პარტიის გადაწყვეტილებით მოკლული იქნა გენერალი გრიაზნოვი. პარტიის ტერორისტებმა იგი ალექსანდრეს ბახთან თვითნაკეთი ბომბებით გამოასალმეს სიცოცხლეს. ამ ამბავმა მთელს იმპერიაში დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. რუსმა ჯარისკაცებმა თბილისი ალყაში მოაქციეს და ტერორისტების გადაცემა მოითხოვეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ქალაქის გარემოქმედ. პოლიციამ ხელზე დააკავა მუშა არსენა ჯორჯიაშვილი, რომელსაც მკვლელობის ბრალდება წაუყენეს. სტალინი და სხვა ქართველი სოციალ-დემოკრატები აღმოჩნდნენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში. რუსმა სამხედროებმა ულტიმატუმი წაუყენეს ფაქტურად მთელ ქალაქს და არა კონკრეტულად რომელიმე პარტიას. თუ არ იპოვიდნენ მკვლელს, მაშინ მთელი ქალაქი არტილერიიდან დაიბომბებოდა. ეხლა რომ რუს სამხედროებს მუქარა მოეყვანათ სისრულეში, მაშინ მოსახლეობა უკვე სოციალ-დემოკრატების წინააღმდეგ დაიწყებდა ტერორს, როგორც ამ უბედურების გამომწვევი პარტიის წინააღმდეგ. ასეთ სიტუაციაში სტალინმა მიიღო ერთპიროვნული გადაწყვეტილება და მეორე დილით გამოცემულ პროკლამაციაში აღნიშნა, რომ ტერორი განახორციელა არსენა ჯორჯიაშვილმა. ნამდვილი ტერორისტი ასე დაიფარა. არსენა ჯორჯიაშვილი გაასამართლეს როგორც ტერორისტი, თუმცა ის უარყოფდა და საერთოდ აზრზე ვერ მოვიდა სასამართლო პროცესზე, რა მოხდა, რას აბრალებდნენ, რისთვის შეიპყრეს. მას ჩამოხრჩობის განაჩენი გამოუტანეს, მაგრამ აქ მოხდა კიდევ ერთი ასეთი რამ. თბილისელმა ჯალათმა, ისევე როგორც ყველა თბილისელმა, კარგად იცოდა, რომ არსენა ჯორჯიაშვილი ამ ამბებში არ ერია, არსენა ჯორჯიაშვილი არ ჩამოახრჩო. ჯალათსაც კი ეყო მორალი იმისათვის, რომ უდანაშაულო ადამიანი და ეს არ დაესაჯა. სპეციალურად ოდესიდან ჩამოიყვანეს ჯალათი და მან მოიყვანა განაჩენი სისრულეში. აი ასეთ პერიოდში, როდესაც რევოლუციური ქარცეცხლი ჩამქრალი არ იყო, თითქმის 5 წლიან დუმილს არღვევს და პოლიტიკურ ასპარეზზე ხელახლა გამოდის მწერალი ილია ჭავჭავაძე. ილია ბოლო წლებში თბილისთან ახლოს სოფელ საგურამოში ამ სახლში ცხოვრობდა და პოლიტიკურ მოვლენებს თვალყურს გვერდიდან ადევნებდა. 1905 წლისთვის საქართველოში 20-მდე პოლიტიკური პარტია და ჯგუფი მოქმედებდა, რომლებშიც სოციალ-დემოკრატიული პარტია და სოციალ-ფედერალისტები ლიდერობდნენ. განსხვავებით უმრავლესობაში მყოფი სოციალ-დემოკრატებისაგან, რომლებიც თავისი იდეოლოგიით ეროვნულ ინტერესებს არ სწრებდნენ და მხოლოდ სოციალურად თანასწორუფლებიანი საზოგადოების შექმნის იდეას აღიარებდნენ, ჭავჭავაძის გუნდი წინაპლანზე ეროვნული ინტერესების წამოწევას კიდევ ერთხელ შეეცადა. სწორედ ეს ორი პრინციპული საკითხი იქცა დაპირისპირების საგნად. 1904 წელს მე მინდა ერთი ფაქტი გავიხსენო. ჟენევაში ქართული პოლიტიკური პარტიები იკრიბებიან და ისინი გადაწყვეტენ, ესე იგი ქართველი ესერები, ანარქისტები, ეროვნული დემოკრატები და ფედერალისტები გადაწყვეტენ, რომ ქართული სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის გაერთიანდნენ. ამ ჟენევაში კონფერენციაზე იყვნენ ნოე ჯორდანია და მისი ამხანაგები სოციალ-დემოკრატები. ხუთი კაცი იყო ჩასული. და აი სწორედ ამ კონფერენციას ტოვებს ნოე ჯორდანია და მისი მეგობრები და იწყება რა? აი ეს დემოკრატიული ბანაკი, რომელიც თითქოს ერთიანი ფრონტით უნდა შეებრძოლებოდა რუსეთის თვითმპყრობელობას, საქართველოში ეს დემოკრატიული ბანაკი ორად გაიყო. გაიყო ერთ მხარეს სოციალ-დემოკრატია და სოციალური ძალები და მეორე მხარეს ეროვნული ძალები. აი მოხდა ის, რაც აი ჩვენ უკანასკნელ წლებში კიდევ ერთხელ გამეორდა, დემოკრატიული ბანაკი ორად გაიყო. არ ვიცი ეს ბედის წერა თუ რა არის, აი პირველად ეს სწორედ აი 900-იან წლებში მოხდა. ილიას გუნდი, მათ შორის ექვთიმე თაყაიშვილი, გიორგი გვაზავა, გიორგი ჟურული,
მხარს უჭერდნენ რევოლუციურ გამოსვლებს, თუმცა მიაჩნდათ, რომ